Anekdoty Radio Maestro Sekeš. Data tutachkia Dainahavs, ertnair samoshi gamoqobil adamianta jgubs da mimartavs. Ra iqo razdagams gavsat. Mama zagma arkipomda, mosaspobma tabagarmao. Khalkhi datas pasukhobs. Ra arkipom data batono, olimpielebi vart da vasazis samoselma pirvelma gviqo es sakme chveno. Sakonstitutsio sasamartlots tavjdomari ambobs rom mosamartleebze zetsola khtebao. Ekto intrigani ar aris. Rugur ambobs amas. Aba, საიდან უნდა დაენახათ ზეწოლის ფაქტი თემიდასავით თვალება ხვეულ მოსამართლეებს? პრეზიდენტმა განაცხადა, ჩემი ცოლის სიზე გაჩრიკესო. აბა რა ბატონო პრეზიდენტო, ხომიცით ქართული ტრადიციები, სიზე მურტალინათესავია და ერთხელ მაინც უნდა გაიჩრიკოსო. მანანა ყობახიძე იძახის, დამრჩა შთაბეჭდილება რომ პრეზიდენტს ალკოჰოლის დიდი დოზა ჰქონდა მიღებულიო. მე რა ქა ბატონო მანანა, აბა ხიზელი თვალით ჩემმა მტერმა მართოს ეს ქვეყანაო. ანეკდოტი რადიო მაესტროს ეთერში.